რას ფიქრობთ სამი ადამიანის მეგობრობაზე? ვთქვათ, სამეგობროში არის სამი ადამიანი. ამ სამიდან ერთი ხან ერთთან არის, ხან მეორესთან. ესე იგი ორივესთან არის. <laughs> ეგრე არ არის? ეხლა ერთია და დაუშვათ გორელ ადამიანს ყავს მეგობარი ქუთაისში და რუსთავში. ეხლა ორივეგან ხო ვერ იქნება? ხან ერთთან უნდა ჩავიდეს და ხან მეორესთან. მაგრამ თუ აი ამ სამს, ბარბარეს, მაკრინეს და ბარბარეს ერთმანეთს სამეგობრო აქვს და ეხლა ბარბარე ხან ერთს აქცევს ზურგს და მეორესთან არის და ხან პირიქით, ეგ არ ვარგ. არ უნდა გარიყო არავინ. თუ იქვე ხართ. ხან ერთთან გინდოდეს მეგობრობა და მეორეს ისაქნა, ესე იგი მოიშორო დროები და მერე ხან ერთთან იყვე, ხან მეორესთან, ეგ არ ვარ. ეგრე არიან? თუ შენ ორივესთან ხარ? ორივე, აი კარგი. მეგობრობის ერთ-ერთი მთავარი თვისება არის ერთგულება. ხან ხარ მეგობარი და ხან არ ხარ, ეგ უკვე მეგობრობა არ არის. ეგეთი ჯობია რომ თქვა რომ შენ არ გამოგდეს მეგობრობა.